ბავშვები ყოველდღე წაგან მე და ჩემ მეგობარს გარეთ. აი, ქერა ბავშვური დარბის ხოლმე ჩემ ვიდეოებში მასზე მაკლაპარაკი. და უცებ ნინის კომენტარი პოსტი ვნახე Facebook-ზე და უცებ თვალწინ დამიდგა აი ყველა ის კადრი, როცა მე მარიამი მყავს ნანახი. ნინის ვიდეოში, ჩემი ძველი არხის ვიდეოს კომენტარებში, როგორ ბალენში ყოდა და წარმატებებს მისრულებდა. მის ვიდეოებში, მე ბოლოს Facebook-ზე ვნახე, უკვე სახეზე რო ჭირდა ის ვიდეოც გამახსენდა. მოკლედ რაც მარიამს უკავშირდებოდა ყველაფერი. პირველად ნინი რო იყო მის სახლში მისული, ისინიც მახსოვს ყველაფერი. ხანდახან გაიცდა გიჩნდება ადამიანს, რომ უსამართლოა სამყარო. და ძალაც და ღონეც რო არ გაქვს, რომ რამე შეცვალო, სამწუხაროდ ვერაფერს და ვერ. უბრალოდ შენ შეგიძლია გაიფიქრო და იფანტაზიორო, რომ კარგი იქნებოდა, რომ ესე არ ყოფილიყო. ბევრი ლაპარაკი არ შემიძლია ამაზე, არც ვიცი რა უნდა ვთქვა, მაგრამ უსამძიმრებ ნინის, უსამძიმრებ მარიამის ოჯახს და ნინის სიტყვებს გავიმეორებ, რომ ვინც ის იქნებ უკეთეს სამყაროში მოხვდა, მაგრამ ეს იყო ადამიანი, ვინც ამ ცხოვრებას და ამ სამყაროს სხვანაირი თვალთახედვა ჰქონდა და სხვანაირი შეგრძნებები და ხედვები, რაც ბევრს არ შეუძლია. ჩვენ რო წვიმის დანახვა და შეგრძნება შეგვიძლია, ის სხვანაირად აღიქვამდა. ბუნება სხვანაირად აღიქვამდა ცხოველებს, ნუ სამყაროში რაც მოიაზრება ყველაფერს. მაგრამ დასრულდა. ჩვენც დაუსრულდებით ოდესღაც, მაგრამ დროზე ადრე დასრულება ძალიან მწარე და მტკივნეულია. უბრალოდ მინდა და მეთქვა თქვენთვის, რომ დარწმუნებული ვარ, ბევრმა იცით მარიამი. ერთი ფერადი გოგოა.